ტრენინგში მონაწილე პირები საუბნობს საარჩევნო კომისიის მუშაობის პრინციპებს, საარჩევნო კანონმდებლობას და ასევე ელექტრონული ხმის მიცემის პროცესს ეცნობიან, რაც 2024 წლის არჩევნებისთვის ერთ-ერთ მთავარ სიახლეს წარმოადგენს. სასწავლო პროექტს ცენტრალური საარჩევნო კომისია და სწავლების ცენტრი ახორციელებს. მისი მიზანი არა მხოლოდ საარჩევნო ადმინისტრაციისთვის პოტენციური წევრების მომზადება, არამედ სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება. ტრენინგი სამდღიანია და მასში ოზურგეთიდან 2300-მდე პირია ჩართული. საარჩევნო ადმინისტრაცია აქტიურ რეჟიმში განაგრძობს სამზადისს 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის. ამ სამზადისის ფარგლებში ახლა მიმდინარეობს ადმინისტრატორის კურსები მთელი საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა ჩვენს მუნიციპალიტეტშიც. აღნიშნული კურსი მიზნად ისახავს პოტენციური საუბნო საარჩევნო კომისიის რესურსის ფორმირებას 26 ოქტომბრის არჩევნებთან მიმართებაში და აქ დარეგისტრირებულ მონაწილეებს საშუალება აქვთ უშუალოდ გაეცნონ და ნახონ თუ როგორ მუშაობს ეს ტექნოლოგიები, რომლებსაც გამოვიყენებთ ჩვენ 26 ოქტომბერს კენჭისყრის პროცესის ჩატარების მიზნით. სიახლე არის ეს ტექნოლოგიები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, აი უმნიშვნელოვანესი, რომელიც გახდის არჩევნებს გამჭვირვალეს, შემდეგ კიდევ შეამსუბუქებს შრომას, როგორც თავმჯდომარის, ასევე რეგისტრატორების, ასევე ყველა იმ ფუნქციას, რასაც ძალიან დიდი შრომა სჭირდებოდა, ამ ყველაფერს ტექნიკა გააკეთებს და ამ მხრივ ეს არის უმნიშვნელოვანესი და ძალიან მისასალმებელი და ძალიან კარგი. ძალიან მჭირდება გადამზადება, რადგან ტექნიკურად უფრო მეტად გამართულად იქნება და მომემზადებით უკეთესად არჩევნებისთვის.